გამომცხვარი ბადრიჯანი მოცარელათი და პარმეზანით. Melanzane alla parmigiana, ესე ეძახიან. დაჭრილ ბადრიჯანს წავუსვათ ზეითუნის ზეთი და შევწვეთ ხუმელში. პარმეზანი აუცილებელია. მოცარელა შეიძლება სულგუნით ჩაანაცვლოთ. მოვშოშოთ ხახვი მიორი, დავუმატოთ ცოცხალი ბაზილიკი, პომიდორის საწეპელი. დავუმატოთ მარილი, წითელი დახერხილი წიწაკა, ცოტაოდენი შაქარი. გამოვიყენეთ ცეცხლგამძლე ყალიბი. მოვასხით პომიდორის საწებელი, დავალაგოთ შემწვარი ბადრიჯანი. მოვახეხოთ პარმეზანი, დავალაგოთ მოცარელას ნაჭრები, ცოცხალი ბაზილიკოს ფოთლები და ისევ მოვასხით პომიდორის საწებელი. ესე გავიმეოროთ რამოდენიმე ფენა. ბოლოს ზემოდან მოვაყარეთ ბლომად გახეხილი მოცარელა და შევდგათ ცხელ ხუმელში 15-20 წუთით. შეგიძლიათ მიირთვათ ცივიც და ცხელიც..